ვანო მერაბიშვილის ჯანმრთელობის მდგომარეობა დამაკმაყოფილებელია. ყოფილი პრემიერის სასჯელ აღსრულების მეცხრე დაწესებულებაში მისმა ადვოკატმა მოინახულა. სტეფანე თუმანიშვილი საპატიმროში ყოფილი მინისტრის ჯანმრთელობის მდგომარეობის გასარკვევად მივიდა. ადვოკატის თქმით, მერაბიშვილის ჯანმრთელობის მდგომარეობა დამაკმაყოფილებელია, თუმცა მედიკამენტოზური მკურნალობისა და ექიმების მეთვალყურეობის ქვეშ არის. ადვოკატის განცხადებით, ყოფილი პრემიერი ციხეში მომდევნო დღეებში ექიმების ვიზიტს კიდევ ელოდებიან. შეგახსენებთ, რომ შინაგან საქმეთა ყოფილი მინისტრი ოთხშაბათს სამოქალაქო კლინიკაში გადაიყვანეს, სადაც მას სამედიცინო გამოკვლევები ჩაუტარდა. შემოწმების შემდეგ კი მერაბიშვილი კვლავ მატროსოვის ციხეზე გადაიყვანეს. გუში გადაყვანილ იქნა კლინიკაში, სადაც მას დაუნიშნეს მკურნალობის კურსი. ეხა მიგამის მკურნალობა. სასუნთქ გზებთან დაკავშირებით იყო ეს პრობლემა. თავს გნოს ხნეთ.